Otsmais Tribulis Municipality, Sopel Sochchachi, Kochinjrobis, Tresas Zaulis, Zemes, Soplis Tresas Zautan, Dakav Shirebit, Sochchetis, Yuan, and Natlis Termis Sahelobis, Azashis, Azemus, Irolots Vagabina, Romesas Famos, Ostumreptaneta, Tribulis Majority, Deputati Eliso Chapitze, Municipality, Sacrebulus, Hamjumarico, Detis Nobility, that Tribushi Cartuliot Nebis, Kamgeblobis candidate, Robison Gueneta de Daestro, Mugenebit Sastava processes, Dasulabishin, Shekotra Kaimata, Sochchetis, Sajeros, Colis Pedagogetan, Sadat. Депутатმა მასწავლებლებს მომავალი გეგმები გააცნოთ, მათგან სკოლისა და სოფლის პრობლემები მოისმინა. მე მიგვესალმები ინოვაციებს, ეს რაც განათლებაში ეს ყველაფერი კეთდება. უკვე მეორე წელია, რაც ვესწრები კოხინჯრობას და შემახსენეს გუშინ ტყიბულში, რომ ესეთი პირობა მივეცი აქაურებს, რომ ყოველ ამ დღეს ამოვიდოდი, იმიტომ რომ ეს არის ამ სოფლის დღესასწაული და იწყება ზაფხული ფაქტობრივად კოხინჯრობით. Და ეს არის როგორც რელიგიური, ასევე ხალხური დღესასწაული. Მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ აქ არა გვაქვს ისეთი ვითარება, რომ მხოლოდ ზეიმზე ვისაუბროთ. Პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია იმ ოჯახების მონახულება, რომელთაც მოეხსნათ სოციალური დახმარება და ადგილზე გადამოწმება იმ ტექნიკური დარღვევებისა თუ სხვა სახის ინფორმაციის თუ რა ხდება რეალურად. Სოჩხეთში გარკვეული სამუშაოები ჩატარებული, ანუ სოფლის საბჭო შენობა, ამბულატორია, სკოლა, ასევე გარემონტი და წელს დაგეგმილია სკოლისათვის კარფანჯრის შეცვლა. Მოგეხსენებათ, რომ პედაგოგებმა დააყენეს საკითხი სოფლის ინტერნეტიზაციის თაობაზე და ეს, რა თქმა უნდა, 21 საუკუნეში არის ადეკვატური მოთხოვნა. Ასევე ადგილობრივი ხელისუფლება გეგმავს და შეთანხმებულია დაახლოებით 13000 ლარია გამოყოფილი იმისათვის, რომ იმ 27 ბავშვზე, რომელიც სოფელშია და ღვთისწყალობით კიდევ გამრავლდებიან, უნდა გაიხსნა საქადგილობრივი ბაღი და ჩვენი გუბერნატორი და ხელისუფლება ძალიან უჭერს მხარს აი ამ ბაღების გახსნას სოფლებში. რაც მთავარი, ეს არის უმუშევრობა, დასაქმება სოფელში, ადამიანების დაკავება. კითხვები იყო მესართა ქალაქის ბედიღბალზე მომავალში, აუხსენით რომ ჩვენი მიმართულება ამ სექტორში არის ძალიან სერიოზული, ძალიან სერიოზული გეგმები გვაქვს ინვესტორთან მიმართებაში მომავალი შახტის გაფართოებასთან დაკავშირებით, ამითაც ყოფილი დარჩენ და ჩვენ ძალიან ყოფილი მივდივართ სამეცნიერო ცავსა და კიდევ ერთხელაც გულწრფელად ამ დღესასწაულს ამ ულამაზეს კუთხეს. სკოლის პრობლემები ეს არის, რომ მოსწავლეთა ნაკლებობა არის. Მოსწავლეთა ნაკლებობა გამოწვეული არის ახალგაზრდების მიგრაციით სოფლიდან. Მიგრაცია კი გამოწვეული არის ახალგაზრდების დაუსაქმებლობით. ამიტომ საშიშროება არის იმისა, რომ არამარტო სოჩხეთის სკოლა, არამედ ბევრი სხვა რაიონების სკოლები დაეხუროს. ესე იგი სკოლების დახურვა კი ნიშნავს სოფლის არარსებობს და საქართველოს სოფლის გარეშე არც ყოფილა, არც იქნება. Მე მაქვს იმედი დღევანდელი შეხვედრის შემდეგ ჩვენი ხელისუფლება, მთავრობა, ვისაც ხელეწიფება ამის შესახებ, კიდევ უფრო დაფიქრდება იმაზე, რომ სოფელს მეტი ყურადღება სჭირდება. Მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე ამ დღეს სოციალურად დაუცველ ოჯახებში წამოყოფებოდა.